პირველი ზარი წმინდა გიორგის სახელობის საერთაშორისო სკოლის ბავშვებისთვისაც დაირეკა. პირველ კლასელებს სკოლის განახლებულ შენობაში უმასპინძლეს და ნამდვილი დღესასწაული მოუწყეს. გამორჩეულად მორთულ სკოლის ეზოში ბავშვებს პირველი მასწავლებლები შეეგებნენ და პირველ გაკვეთილსაც დაესწრნენ. შესაბამისად, ემოციებით დატვირთულები ცხოვრების ახალ ეტაპს დიდი მოლოდინით ჩახვდნენ. Ძალიან მეხარია სკოლის დაწყება. მე უნდა ვიმეცადინა და უნდა გამოვიდე მსახიობი. მე მიხარია სკოლის დაწყება. ძალიან ბედნიერი ვარ, გადავედი მეოთხე კლასში. მე მიხარია რომ სკოლაში ვარ და მესამე კლასში გადავედი. მიხარია სკოლის დაწყება. ძალიან კარგი განწყობა და ბედნიერება და ძალიან ხალისიანი დღეა. Scolis პირველი დღე ემოციურია, როგორც ბავშვისთვის, ასევე მათი მასწავლებლისთვის. Მათთან ერთად კი მშობლებიც განსაკუთრებულად ღელავენ. Ფიქრი შვილის წარმატებული მომავლის შესახებ ხომ სწორედ სკოლის ასაკიდანვე იწყება. Ყველა პირველ კლასელს ვულოცა 2019-2020 სასწავლო წლის დადგომას. Ვუსურებ განსაკუთრებული წარმატებითა და სიხარულით სავსე წელს. Წელს ჩვენი სკოლაც განსაკუთრებული სიხარულით ეგებება, იმიტომ რომ დიდი გამოწვევის წინაშე ვართ. 10 პარალელური კლასი გვყავს, უამრავი პირველ კლასელი და შესაბამისად ძალიან გვინდა რომ გავამართლოთ თითოეული მოსწავლის იმედები. Ყოველი წელი რაღაც განსაკუთრებულია, მიუხედავთ იმისა, რომ უკვე მე-15 წელია, რაც ჩემ პროფესიულ საქმეს ვემსახურები, მინდა ვთქვა რომ ემოცია ყოველთვის განსხვავებულია. Ყოველი და ახალია. Ბავშვი უამრავი მივიღეთ წელს, რაც ძალიან სასიხარულოა. ჩემი სკოლა უკვე 24 წლის არის და თავის განსაკუთრებულ ხილს არასდროს არ კარგავს. Პირველ მერხზე წმინდა გიორგის სახელობის საერთაშორისო სკოლის ბავშვები უკვე მოკალათდნენ. Პირველი ზარის შემდეგ კი წინ 12 წლიანი ცხოვრების გამორჩეული ეტაპია, რომლის დასასრულიც ბოლო ზარია.